გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. ვამზადებ ტელეპროექტს. ამაზე მეც ვერაფერს გეტყვით, რამე თუ დაზუსტებული არ გვაქვს. თუმცა დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმუმ ახალ წლამდე და ყველაზე ადრე ერთ თვეში მე გამოჩნდები. ალბათ ყოველკვირეულად. ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილმა დღეს საჯარო ბიბლიოთეკაში თავისი ახალგაზრდული პროგრამების პრეზენტაციისას გააკეთა. ტაბულას უკვე დიდი ხანია სურს მაყურებელს ხარისხიანი იუმორისტული გადაცემა შესთავაზოს. მაგრამ დღემდე ვერ იპოვა შესაფერისი წამყვანი. სწორედ ამიტომ გვინდა იმ ბრძენ კაცს, ბატონ ბიძინას ჩვენი ეთერი დავუთმოთ. რამე თუ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ გადაცემას აქვს პოტენციალი საერთაშორისო აღიარება მოიპოვოს. ამისთვის კი მზად ვართ ინგლისურად ვთარგმნოთ და უცხოურ ბაზარზე გავიტანოთ ეს უნიკალური ტელეპროექტი.